Romandeli dres samkhadro aghlumis dasulebis shedeg mtavrobis tsarmadgalemat sheapasis ministra kabinetis tsevrema kartvel khalk sakartvelos damouqedeblobis dghe miulotses. Neva miulotset tel sakartvelos miulotso chveni damouqedeblobis dghe. Es is dghea razets asleolobis ganmalobashi kartvelobis taobebi otsnebobden da chven shekhvza es pativi გვეცხოვრა ამ დამოუკიდებლობის დროს. გაუფრთხილდეთ, შევინარჩუნოთ და გადავცეთ ჩვენ შვილებს. აგვიმე ერთგვარი სიმბოლო ვარ და ის მომეწონა, რომ ჩვენ ძალიან მაგარი არმია ყავს და ჯარი ყავს და მე მართლა სიამაყით აღვიშვი, როცა ის ტექნიკური საშუალებები, რომელ ჩვენ ჯარს გააჩნია, ის ფორმა, რომელ ჯარისკებს აქვს, ის მწყობრი, რომელთაც ესენი მოძრაობდნენ. უკვე აქტუალებული ვარ ჩვენი ჯარით და მე მინდა ყველას მივლოცო ის დღეს, რასაც მიიღო ეს ჯილდო და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ღირსეული ადამიანები არიან ადამიანები, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ ჩვენი ქვეყნისთვის. ნებისმიერი წლისთავიდან განსაკუთრებით 20 წლისთავი, როდესაც ესეთი ახალგაზრდა ჩვენი დემოკრატია, როცა მას ამდენი მტერი ყავს, ამდენი შეიძლება ითქვას გულჩათხრობილი, ამდენი დაგიშილი მიქსეული ასეთი მტერი ყავს, ყველა ამ სახელმწიფო სიმბოლოს აქვს დიდი მნიშვნელობა. ულოცავ ყველას საქართველოს დამოუკიდებლობის 20 წლისთავს. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და სიმბოლური დღე არის, რომ სწორედ დღეს ჩამოვიდნენ პირველი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობის შთამომავლები, რეჯიპ ჯორდანიან, ათელა ჯორდანია, სხვა მათი შთამომავლები, რომლებმაც სულ რამდენიმე დღის წინ გამოთქვეს მზადყოფნა და ხელი მოაწერეს იმ მემორანდუმს, რომლის მიხედვითაც საქართველოს გადმოეცემა ლევილის მამული იქ განლაგებული შატო, სადაც მთელი წლების განმავლობაში მოღვაწეობდა და ცხოვრობდა საქართველოს დევნილი მთავრობა.